თუმცა გაუგებარი არის რა გურის მათან სიხარულს. ის რომ დაიწვა ევროკავშირის დროშა თუ შემოვიდნენ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, იზახიან რომ მათ გაიმარჯვეს, თუმცა ესეც უცნობი არის თუ ვისზე გაიმარჯვეს, შუდობიან მოქალაქეებზე, რომლებიც სოლიდარობას უცხადებდნენ მედიის წარმომადგენლებს. კვლავ პერიოდულად მიმდინარეობს დაძაბულობა ტერიტორიაზე სამართალდამცველებსა და აქციის მონაწილეებს შორის სავარაუდოდ ისინი მშვიდობიანად აქ ყოფნას არაპირებენ, ვინაიდან დაპირისპირება არის ასევე და აგრესია არის პოლიციის თანამშრომლების მიმართაც.